მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძევარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ახალციხის მუნიციპალიტეტში განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტების შესახებ ვისაუბრებთ. 11 მარტს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ქალაქების მერებსა და მუნიციპალიტეტების გამგებლებს შეხვდა. შეხვედრაზე პრემიერმა სამცხე-ჯავახეთი ერთ-ერთ მოწინავე რეგიონად დაასახელა. მისი განცხადებით ახალციხის მუნიციპალიტეტში ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა 90% თაითვისეს. ახმება პრემიერს ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს უმცირესობა. დეპუტატები აცხადებენ, რომ რეალურად ხარჯვით ნაწილში მუნიციპალიტეტს 68%-იანი შესრულება აქვს. რა თანხა გამოყო გასულ წელს ახალციხის მუნიციპალიტეტისთვის ცენტრალურმა ბიუჯეტმა და სხვა რა ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდა ახალციხის მუნიციპალიტეტში? დღეს ჩვენ ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის ინფრასტრუქტურის სივრცითი მოწყობის არქიტექტურისა და მშენებლობაზე ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ნოდარ ბალახაშვილი, ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან მაკა სუდაძე. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, მოგესალმებით. ბატონო ნოდა, რა თანხა იყო გასულ წელს გამოყოფილი მუნიციპალიტეტის გამგეობისთვის, ანუ ახალციხის მუნიციპალიტეტისთვის და რა პროცენტი ავითვისეთ აქედან? მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ახალციხის მუნიციპალიტეტში 2014 წელს განხორციელებული პროექტები ჰქონდა, ინფრასტრუქტურული პროექტები, სამი პროექტი: პამაჯი წყალთბილის საავტომობილო გზა 1.500.000 მილიონახევრის ღირებულებით, ახალციხე ღრელის საფარის მონაკვეთის საავტომობილო გზა 476.466 ლარი გამარჯვებული თანხა ტენდერის შემდეგ ჩატარებული და ღრელის საკანალიზაციო სისტემა 95.875 ლარი. აქედან ღრელის კანალიზაციის საკანალიზაციო სისტემა შესრულდა 100%. პამაჯი წყალთბილის საავტომობილო გზა 2014 წელს შესრულდა 1.417.708 ლარით და უფრო მეტი ფაქტიურად აქ იყო 78.000 ლარამდე ჩამორჩენა, მაგრამ ცოტა უფრო მეტი ჩამორჩენა გვაქვს ღრელის გზის მონაკვეთზე. აქ დარჩენილი გვაქვს წრევანდელი შესასრულებელი 122.714 ლარი. სულ შესრულება 2014 წელს გვაქვს 90.11%. 90.11%. ქალბატონო მაკა, თქვენ აცხადებთ, რომ 68%-იანი ათვისება აქვს ხარჯვით ნაწილში მუნიციპალიტეტს და აქ თქვენ გულისხმობთ მხოლოდ ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილ თანხას, თუ რო აგვიხსნათ, თუ შეიძლება ბიუჯეტის? ეხლა მე ციფრებთან დაყრდნობით გესაუბრებით. მე სასიამოვნოდ გაოცებული აღმოჩნდი, როდესაც პრემიერ-მინისტრმა ახალციხე მოწინავე მუნიციპალიტეტების რიგებში დაასახელა და მე მართლა გამიკვირდა, იმიტომ რომ მე როგორც საკრებულოს წევრი და ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ფლობ ინფორმაციას, რაც ოფიციალურია, ხო, ჩვენ ვეყრდნობით იმ ციფრებს, რომლებსაც ვამტკიცებთ საკრებულოს ხდომაზე. ეს არის შუალედური ანგარიში, წლიური ანგარიში ან კვარტლური ანგარიში. როდესაც ჩვენ წარმოგვიდგინეს ბიუჯეტში ანგარიში შესრულების შესახებ, იქ წერია, რომ ბიუჯეტი შესრულდა რაღაც 100%-ით, მაგრამ ამ შემთხვევაში ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი შესრულდა 68%-ით. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გამოყოფილი თანხის 68% დავხარჯეთ და სხვა არ დაგვიხარჯია, რაზეც ჩვენ თავიდანვე ვამპროტესტებდით ამ საკითხს და ვამბობდით, რომ არ შეიძლება თანხა გქონდეს ბიუჯეტში და ვერ გახარჯო. და ეს რო პრობლემაა და პრობლემა დრო იქცა ამ მთავრობის, ამაზე ისიც მეტყველებს, რომ დღის წესრიგში იმდენად დადგა ეს საკითხი, რომ პრემიერ-მინისტრის გადასაწყვეტი დარჩა, რომ დაიბაროს მუნიციპალიტეტის გამგებლები და მერები და ესაუბროს ბროზე დახარჯეთ ფულიო. და ამას მე დარწმუნებული ვარ, რომ სხვა პრობლემა უფრო მოყვება და ამაზე ალბათ მოგვიანებითაც ვისაუბრებთ. ეს არის, როდესაც გამარტივებული ტენდერებისკენ უბიძგა და გამოაცხადა, რომ გადაეცით თანხები გამარტივებული ტენდერებისკენ. იმიტომ რომ ერთ-ერთთან მოლაპარაკების შემთხვევაში ძალიან ძნელია უკვე დავუშვათ იმაზე პირობებზე ისაუბრო, რატო იყო, როგორ იყო, რა კრიტერიუმით გაიმარჯვა ამა თუ იმ ადამიანმა, კომპანიამ. რა თქმა უნდა, ტენდერით გადაცემული თანხა და გამარჯვებული კომპანია უფრო ისე გამჭირვალედ მუშაობს და იმაში.
ანუ უფრო გაუჭირვალე რომ იყოს ხოლო ეს პროცესი იქნება გაუჭირვალე როცა ერთ პირზე თან მოთ შეთანხმებით გადაცემა ადამიანს სამუშაოს და დაავალებრო რაღაცა სამუშაო უნდა შეასრულოს ეს პროცესი თავისთავად გაუჭირვალე იქნება. დიახ ბატონო ქალბატონი მაკას აუბრო 68%-ზე თქვენ 90%-ზე იქნება აგვიხსნათ ეს შეუსაბამობა არის თუ შეუსაბამობა საგიხსნით სამშენებლო დიახ დიახ სამშენებლო ნაწილში რაც გითხარით ამ ციფრებს წყალი არ გაუღო ელემენტარულად მუნიციპალიტეტი ახალი გამოყოფილია თქვენ კარგად იცით და დადგა დღის წესრიგში ჩვენთვის დასუფთავების პრობლემა გასულ წელს იყო მანქანების დასუფთავების მანქანების ტენდერი ჩავარდა ასე ვთქვათ რომელიც ვიხლა ვიყიდეთ ამ მიმდინარე წელს 2015-ში და 155000-ად კიდევ ვიყიდეთ ექსკავატორი დამტვირთელი რომელიც აუცილებლად საჭირო მუნიციპალიტეტის საქმიანობისათვის. დიახ. ეს თანხები თუ ხმაობა მოდის ამ ხარჯზე, ამას გულისხმობთ თქვენ ბატონებო და იმიტომ რომ ეს თანხები დაიხარჯა ფაქტიურად 2015-ში. გათვალისწინებული ქონდა 2014-ისთვის, მაგრამ მანქანებისა და აღნიშნული ტექნიკის შესყიდვა მოხდა 2015-ში. ეთანხმებით ქალბატონო მაკაღები ჩვენ ახლა მე სამშენებლო ინფრასტრუქტურული პროექტებში ახლა ვალდებულებები ქონდათ აღებული წინასწარ და მე ვიცი რომ 2015-ში ინფრასტრუქტურული პროექტები რომელსაც თქვენ ამბობთ რომ 100%-ის შესრულდა მიმდინარეობდა სამუშაოები თქვენ სამუშაოები კი არ დასრულდა თქვენ თანხის ხარჯვა გასრულდა ანუ ვალდებულებები იყო და გარდამავალი პროექტები იყო არ ვიცი ახლა ამას რამდენად კარგად ხსნი და ამის გამო აიწია ამ პროცენტობა. საქმე კი არ შესრულდა. უბრალოდ გადარიცხვა მოხდა დროულად, იმიტომ რომ ეს ვალდებულებები ქონდა აღებული. ვიდრე დასრულდებოდა, ანუ ჩარიცხვა მოხდა მანამდე და როგორც დეკემბერს 31 დეკემბერს ღრელის გზა დასრულებული არისო, მოდით ახლა ამაზე შევხედოთ. არც დღეს არ არის დასრულებული, მაგრამ თქვენ ამბობთ რომ შესრულდა. არა, დიდი ბოდიში მე გეტყვით. პამაჯი წყალთბილის საავტომობილო გზა გავიხილოთ სათითაოდ. ნახეთ როგორი ცხრილი მოგიტანეთ ახლა მე თქვენ. 1.017.708 ლარი ქონდა 2014 წელს. კი. 1.000 მაგის მერე იანვარში შევასრულეთ ჩვენ და 79.925 ლარი გაკეთებული გვაქვს ამ წელს. თუ ამ წელს პროცენტს მოვიტან უკვე მე მაქვს 93.5% შესრულება. არც ერთ ვარიანტში თქვენ რასაც ამბობთ რომ შესრულებულიო, აი ნახეთ ცხრილისა. ნახეთ თქვენ ახლა ხსენეთ ღრელის გზა. კი, აი ღრელის გზაზე ვისაუბროთ. თქვენ ამბობთ რომ თქვენ 122000? 122000. დარჩენილი მაქვს. ხო, დარჩენილი, ანუ არ შეგისრულებიათ 100%-ით. მე ამის თქმა მინდოდა. და არც დარჩენები არ მაქვს. კი, დარჩენები არა, მაგრამ ის რომ თქვენ პროცენტი აწეულიყო და რაღაცა პროცენტი გამოჩენილიყო გარდამავალი პროექტებით კეთდება რა და ეხლა ფაქტია ის რომ ხარჯვის ნაწილში პროცენტი 100 ზის, მაგრამ საქმე დასრულებული არ არის. 100 არ უნდა იჯდეს მე მაგაში გეთანხმებით და არც იჯდება. თუ ზის 90% ხარჯვის ნაწილში, მე ამაში დაგეთანხმები და 90.11 მიასედი, გასული წლის ხარჯვის ნაწილი ინფრასტრუქტურის პროექტების უნდა იჯდეს. აგერ ცხრილი და ბატონო ნადარ, აი სწორედ ღრელისა და ეს არის წყალთბილის გზასთან დაკავშირებით. ეს პროექტები არის გარდამავალ პროექტებში. რატომ არის გარდამავალ პროექტებში და რატომ არ მოხდა მათი დასრულება გასული წლის ბოლოსთვის? იმიტომ რომ აი აქ მრავალწლიან პროექტებად არის მითითებული, მე თქვენგან გამოთხოვილი ინფორმაცია მაქვს, დიახ. თავიდან გამოცხადდა როგორც ერთწლიანი პროექტი, ეს ორივე პროექტი უნდა დამთავრებულიყო 2014 წლის ბოლოსთვის, მაგრამ მუნიციპალიტეტის გაყოფისას ტენდერის გაჭიანურებამ, აი ტენდერი გაჭიანურდა ძალიან. სანამ არჩევნები იყო, სანამ შემდეგ ხელშეკრულება დაიდო, მოვიდა მშენებელი კომპანია და დაიწყო მუშაობა. შემდეგ მოგეხსენებათ ასფალტის სამუშაოები დაემთხვა ყინვაში. ყინვაში ამის გაკეთება არ შეიძლება და ავტომატურად იძულებული გახდით გადაგვეტანა მომავალ წელს. დიახ, ამ კონკრეტულ ორ პროექტთან დაკავშირებით კონკრეტულად რა სამუშაოებია დასასრულებელი, შეგიძლიათ რომ გითხრათ? ელემენტარულად ახლა ფაქტიურად წყალთბილაში დაჭა 12000-ის სამუშაოები და ეს არის სადღაც 100 მეტრის სიგრძის არხი ბეტონის და
ღერენის გზაზე მოგ დარჩენილი მეორე ფენა ასფალტის დაგება. აა ქალბატონო, მაგრამ როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა დაიგეგმოს პროექტები ისე, რომ მათი დასრულება წლის ბოლომდე მოხერხდეს და ისინი არ იყოს გარდამავალ პროექტების სიაში მომავალი წლისთვის ისევ დაფიქსირებული. ამასთან დაკავშირებით ჩვენ საკრებულოს ხდომაზე ყოველთვის გქონდა, სანამ ტენდერი გამოცხადდება, სატენდერო პირობები რომ არის, იქ უნდა იყოს სწორედ განთვლილი, დათვლილი, ის კი არა, რომ დაუშვათ ახლა ღრელის გზა, ღრელის გზის პროექტი რამდენჯერმე დავამტკიცეთ, ჯერ დამტკიცდა რაღაცა მარტო სანია ორი არხები უნდა ჩავ მე თქვენს რომ ფული გაჩდა ასფალტი უნდა დააგოს მე თქვენს მოდი კანალიზაციაც და ეს მოხდა ყველა საკრებულოს აიწევდა ამ ქაოს ის იწევდა რომ სავარაუდოდ არ ქონდათ სწორად დათვლილი საკუთარი თანხები ბიუჯეტი თავიდანვე არ იყო გათვლილი სწორად და გარდა ამისა თავიდანვე არ იყო ანალიზი გაკეთებული რასაც ვითხოვ წლების განმავლობაში გავაკეთოთ ანალიზი რაღაცა საქმიანობის ანალიზი და ამ მხოლოდ ამ ანალიზზე დაყრდნობით მოვითხოვოთ და შევდადგინოთ პროექტები და მე ამ პროექტების შესაბამისად დავგეგმოთ სამუშაოები და ნუ გავაკეთებთ ისე რომ არ დაგვეწყო დაუშვათ რაღაც წყალთბილის გზა დაგვემთავრებინა ღრელის გზა და არ მივიღებდით ასეთ როგორც იკრებთ ეს რითი არის რითია გამოწეული ეს არის დაუშვათ არაკომპეტენტური კადრებით თუ რას გულისხმობთ რას ამას რითი ხსნით იმიტომ რომ თქვენ თქვით რომ ერთი და იგივე საკითხი რამდენჯერმე იქნა გამოტანილი და საბოლოოდ ჯამში მივიღეთ ის რომ პროექტი ვერ დასრულდა წლის ბოლომდე ხო როგორ ფიქრობთ ეს რითია გამოწეული ეს რითია გამოწეული და საკუთარი სახსრები არა გვაქვს გარდა ამისა ძალიან დიდ პრობლემას ანავართ ახლა ჩვენ დამოკიდე და ამაზე ალბათ სხვა საგადაცემის თემა აქ არა საკითხი დგას დეცენტრალიზაციასთან დაკავშირებით ახლა რეალურად თვითმმართველობა დამოკიდებული არის მაგრამ ბრჭყალებში დამოკიდებლები ვართ და დამოკიდებული ვართ იმ თანხებზე რომელსაც დაგვიმტკიცებს ან არ დაგვიმტკიცებს სამინისტრო შესაბამისად ახლა ასე ვერავინ ვერ გამოვა და ვერ იტყვის რომ მე აი ამას დავიწყებ და ამას ასე დავამთავრებ ელოდებიან ეტაპობრივად როდის რაღაცას ახლა დაგვიმტკიცეს ან იახრე არხების და ამტკიცეთ მე გვითხრეს მოდი ანუ ამ დროში გაჭიანურებას გარკვეულწლად იწევს ისიც რომ დამოკიდებულები ვართ ცენტრიდან გამოყოფილ თანხაზე შეიძლება დავაგზავნებ რა რაც შეეხება ახალციხე ღრელის მონაკვეთს კანალიზაცია გაკეთდა სატენდერო ტენდერის ჩატარების შედეგად და ზოგილი თანხის შედეგად ასე რომ ის რომ არ ვიცოდით მართლა არ ვიცოდით მაგრამ ტენდერი ჩატარდა ვაჭრობის შედეგად დაიზოგა თანხა, ვთხოვეთ ცენტრალურ ხელისუფლებას დაგვიტოვეს, პროექტი გაკეთებული ჰქონდა, დავახვედრეთ პროექტი და კანალიზაციაც მოვაწყვეთ. ბუნებრივია ჯობია რომ ჯერ საკანალიზაციო და შიდა კომუნიკაციები დაასრულდეს ხოლმე, რომ შემდეგ ეს თანხა არ აიყაროს ისევ ასფალტის საფარი. კი, და მაგაც მივიღეთ ზუსტად, ეხლა კანალიზაცია გავაკეთეთ ისე რომ მიდევს და შემდეგი შიდა ქსელის მოწყობა შესაძლებელია უკვე დაუზიანებლად და ყველაფერს გაკეთებულად. დიახ, აუცილებლად უნდა გკითხოთ, უკვე მეორე წელია შეჩერებულია ბიუჯეტიდან გამოყოფილი 200,000 ლარიანი პროექტი მუცხი ხეოთის გზა. ეს პროექტი თითქმის დასრულებულია, მაგრამ უკვე მეორე წელი დაიწყო 2015 წელი, რომ ეს პროექტი არის გაჩერებული. რა ხდება მუცხი ხეოთის გზის პროექტთან დაკავშირებით, ბატონო და? როგორც მოგეხსენებათ, მუცხი ხეოთის გზამ გაიარა სხვა მესამე პირის ტერიტორიაზე, დიახ, ვიცით და ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს ზიება ამ სიტყვების იქეთ მეც არ მაქვს ინფორმაცია. მოითხოვეთ გუშინ წინ კიდე ვიყავით ასპინძაში. რა ხდება, იქნებ მივაღწიოთ იმას რომ გავაგრძელოთ თუ ყოველ შემთხვევაში ამ გაურკვევლობაში მოვიქნებით, მივიღეთ მოკლე პასუხი. მიმდინარეობს ზიება. თქვენ ისე როგორ ფიქრობთ, რამდენად გონივრულად გაიწერა თავის დროზე ეს პროექტი, ბატონო ნოტარ? ვერ გეტყვით, რომ მაინდა-მაინც გონივრულად გაიწელა რა. უბრალოდ უნდა შესწავლილიყო, უნდა შესწავლილიყო თუ იქ ისტორიულ ძეგლთან გადიოდა, თუ იქ უცხო მესამე პირის ტერიტორია იყო, კერძო საკუთრებაში შევდიოდით, ეს ყველაფერი შესწავლილი უნდა ყოფილიყო. და შედეგამდე დარწმუნებული ვარ არ მივიდოდით. ა თქვენ როგორ ფიქრობთ, ქალბატონო მაკა, რამდენად გონივრულად დაიგეგმა თავის დროზე ამ მუცხი ხეოთის გზის პროექტი? დაიგეგმა და ისევ იმასთან მივდივართ, რომ რაღაცა სპონტანურად ხდება, რაღაცა სპონტანურად იგეგმება, პროექტირდება და მხოლოდ იმის მერე, რაც დაიწყებთ სამუშაოებს, აღმოჩნდება, რომ რაღაცა პრობლემებს ვაწყდებით, თუმცა შეჩერებული პროექტებთან დაკავშირებით გავაგრძელებ. ასევე შეჩერებული არის ყორძის ეს იმის, რა ქვია, წყალი
სატუმბის სადგურიც ესეც შეჩერებულია, არ ვიცი ეს ყადაღებული თემა და მე აგვიხსენით რა პრობლემაა და პრობლემაა სოფლის ყორძაში წვიმის სოფლის პროგრამით მხარდაჭერის პროგრამით უნდა აღედგინათ სატუმბის სადგური და ადამიანებს ქონოდათ საშუალება რომ მოერწყოთ საკუთარი საგანი. ეს 2014 წლის ეს არის 2012-მდე. იმის შემდეგ რაც მოხდა მთავრობის ცვლილებები, მე ეს პროექტი რა თქმა უნდა თავიდან გადაიხედა და გაჩერდა. მე ვიცი მე ვარ იმ ეტაპამდე, მივყევი და გავარკვი იმ ეტაპამდე, რომ სატუმბის ადგური ნაყიდია, ანუ მატორი, რასაც ქვია, ნაყიდია, მილებიც ნაყიდია და თანხა რომელიც დარჩენილიაო, ამბობენ არ ყოფნის იმ სამუშაო შესასრულებელ სამუშაოებს და შესაბამისად არავინ არ კიდებს ხელს, რომ ეს შესასრულებელი სამუშაოები დაასრულოს. საერთო ჯამში დაზარალებული ამ შემთხვევაში ისე მოსახლეობა და მე ვფიქრობ, რომ ამაზეც შეიძლება ეხლა მაინდამაინც პრემიერ-მინისტრმა ხვალ უნდა გითხრას, რომ ერთ-ერთად მონაკვარაკებით ან თანხა თუ არ ყოფნის დაამატეთ ცოტა. მიმდინარე წელს ამ მიმართულებით იქნა რაიმე თანხა გაწერილი ბატონო და წორძასთან დაკავშირებით. მართაც ვძანებთ, რომ თანხა არ ყოფნიდა, შარშანმა ჩავატარეთ ტენდერი და ისე მოხდა, რომ ჩვენ ეს პროექტი გამოგვეცა მემკვიდრეობით. კი, მემკვიდრეობით. მივიღეთ მემკვიდრეობით და თანხა ნამდვილად არ ყოფნიდა. მე და ჩვენი ინფრასტრუქტურის სამსახურის თანამშრომლები ვიყავით ერთი კვირა უკვე შევადგინეთ ფაქტიურად ახალი პროექტი. ერთადერთი ელექტრო ნაწილი დაგვრჩა და ამ შაბათ კვირას მაგასაც დავამთავრებთ და პირობას გაძლევთ, რომ ორ შაბათს თუ არა სამ შაბათს აღნიშნული პროექტი ტენდერზე იდება და არავის და მითითება არ დაგჭირდება, რომ ფული დამამატეთ. ანუ თქვენ პირობას დებთ, რომ მიმდინარე წელს წორზაში ეს პრობლემა საბოლოო დასრულდება. გაზაფხულის რწყვისათვის მე მოსახლეობას პირობას ვაძლევ. აი, რწყვასთან დაკავშირებითაც მინდა რომ ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ, ჯერ მინდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით განხორციელებული პროექტების შესახებ რომ ვისაუბროთ. ხუთი პროექტი განხორციელდა, როგორც ვიცი, ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხით გასულ წელს და აქედან ერთ-ერთი არის გარდამავალი პროექტი კლდეში სასმელი წყლის ჩიდაქსელის რეაბილიტაცია. რადგან ჩვენ ახლა დღეს ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ვსაუბრობთ, ზოგადად არამხოლოდ ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხებით განხორციელებულ პროექტებზე, იქნებ ამის შესახებაც გითხრათ ბატონო და რატომ ვერ დასრულდა კლდეში ამ პროექტის სასმელი წყლის რეაბილიტაცია? კლდის სასმელი წყალი მიმდინარეობს გრაფიკით. ეს არ არის გარდამავალი, ეს არ არის გადაატანილი, ეს იყო გრაფიკით მიმდინარეობს. სამთვიანი ვადა ჰქონდა და სამთვიანი ვადა ეწურება თებერვლის ბოდიში მარტის 23-ში თუ 24-ში და იქამდე დაამთავრებს კონტრაქტორი. ასე რომ გრაფიკი მიმდინარეობს. კი ბატონო, ანუ არ იყო გაწერილი რომ წლის სამთვიანად უბრალოდ წლის ბოლოს დავისკეთ მუშაობა და თვითონ პროექტი გარდამავალი იყო. რამდა გკითხოთ ქალბატონო მაკა, სოფლებში რიგით ერთ-ერთი პირველი პრობლემა არის სწორედ სარწყავი წყალი და სარწყავ წყალზე არის დამოკიდებული ფაქტობრივად ძალიან ბევრი სოფელი. არც ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხით და არც ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხით სარწყავი სისტემის მოწესრიგება და რეაბილიტაცია არ ჩატარებულა გასულ წელს. თქვენ როგორ ფიქრობთ, მოკლედ ეს საკითხი გადაუჭრელი რჩება თუ საბოლოოდ ეს არის გაწერილი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებულ პროექტებში? მოგახსენებთ, სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მე წარმოუდგენლად მე მიაჩნია, რომ რომელიმე სოფელს ეყოს სახსრები და სასმელი სარწყავი წყლის პრობლემა მოაგვაროს. ეს ისეთი პრობლემაა, მე ვიცი, რომ დაიწყო მუნიციპალიტეტის გამგეობა ამ პრობლემაზე მუშაობა, შეიქმნა აიპი წყალმომარაგება, ნუ იქ რაღაცა პრობლემები იყო და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ორგანიზაცია გამართულად იმუშავებს და შემდგომში ამ პრობლემებს უმოაგვარებს. მაგრამ 2012 წელს, სანამ მოვიდოდა ახალი მთავრობა, სოფლის მეურნეობის სამინისტროს პრიორიტეტად ჰქონდა გამოცხადებული სარწყავი არხები და მე მიმაჩნია და ძალიან სწორი ნაბიჯი იყო და მე პრეტენზიები მაქვს იმ მთავრობასთანაც, იმიტომ რომ ეს არ მიიყვანა ბოლომდე. თუ სოფლებს არ მოუგვარათ სარწყავი წყლის პრობლემა, შესაბამისად ჩვენ უკეტავთ მათ საარსებო საშუალებას და მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი გამოსავალი კი არა და ძირითადი გამოსავალი ის იქნება კიდევ, რომ ისევ სამინისტროს დონეზე უნდა გადაწყდეს ადგილობრივი თვითმართველობის ხარჯები. ამას არ ეყოფა გამორიცხულია, მე მესმის ახლა და იმ ორგანოს და იმ ნაწილის ნაწილი ვარ, რაც ადამიანების კეთილი ცხოვრებისთვის მუშაობს და მე ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს სახსრები არ ეყოფა თუ არა სამინისტროს დახმარება. ბატონო და თქვენ რა სიტყვით ამ საკითხთან დაკავშირებით? რაც შეეხება სარწყავ წყალს, სარწყავ წყალთან დღეს და საერთოდ ამ ფეში და
რაც მოსახლეობასთან მივდივართ, ყველაზე დიდი პრობლემა კაცი გთხოვს სარწყავ წყალს. ყველა სოფელში რიგი პირველი პრობლემა. თუმცა არც ერთ პროექტში ეს გაწერილი არ არის. მე ქალბატონ მაგას ვეთანხმები სრულად, რომ ამას სოფლის პროგრამა არ ეყოფა. არც ერთ ვარიანტს იმას ვერ გავაკეთებ და იმ ფუსად. თუმცა ხა არც ადგილობრივი თვითმმართველობიდან გამოყოფილი ხალხით, არც ცენტრალური ბიუჯეტიდან მაგასაც გეტყვით რა. არ ჩასმულა არ. რა ხდება იცით? გასულ წლებში ძალიან ცუდი ტენდენცია დამკვიდრდა. ზოგიერთი ساتومبي سادغوري არის სამინისტრო საკუთრება, ზოგიერთი ساتومبي سادغوري რაღაც ასოციაციების საკუთრება, ზოგიერთი ساتومبي سادغوري ჩვენ და ჩვენ მუნიციპალიტეტს, ასე ვთქვათ, როგორი ეცით, ერთი პატრონი არ ყავს და მუნიციპალიტეტს ყველაზე უარესი რაც არის. დარჩა ის სადგურები, რომლებიც ან გადაწყვეტილი იყო, ან წყობრიდან გამოსული იყო, ან რომელიც დიდ სახსრებს მოითხოვს. ჩვენ მუშაობთ ამაზე, აგერ გითხარით წყორძაში ამ დღეებში აუცილებლად ტენდერს გამოაცხადებთ. დანარჩენ იგივე იქნება საყუნეთში გავაგრძელებ და საყუნეთის სატუმში ჩავთავთ ამ დღეებში. დანარჩენებზე ვმუშაობთ, მაგრამ ამავე დროს შევაწუხეთ ცენტრალური ხელისუფლებას. გიორგი წმინდა ფერსა მუგარეთის მიმართულებით პროექტირება მიდის და ეს დაბალიწნევა უნდა აიწიოს აუცილებლად. ვმუშაობთ აწყურის მიმართულებით. ცოტა რთული მდგომარეობა გვაქვს, უფრო აქეთ მაღალწნევიან ასაწევ სადგურებზე, ასე ვთქვათ რა, იმიტომ რომ ჯერჯერობით ერთბაშად ვერც სამინისტრო ვერ გვეხმარება და ალბათ საფეხურებრივად ამ პრობლემას მოუვიდეთ რა. თქვენ აცხადებთ, რომ არც ერთი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხა არც ერთ სოფელში არ ეყოფა სარწყავი სისტემის მოწესრიგებას, ხო? თუმცა ხშირად საუბრობენ ხოლმე ამ თემასთან დაკავშირებით ასე, რომ შეიძლება რომ ეს თანხა დაგროვდეს, ანუ დაიზოგოს და ამის შემდეგ, ანუ საბოლოოდ ერთ სოფელში მოგვარდეს ეს პრობლემა. ანუ რამდენად სწორად იწერება თავის დროზე, ანუ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის პრიორიტეტები, ამისი კითხვა მინდა. მე როგორც ვიცი და წესდებიდან გამომდინარე, თანხის დადება და დაგროვება არ შეიძლება, მაგრამ მე პრეტენზიები მაქვს თვითონ მოსახლეობასთან, იმიტომ რომ ეს რიტუალები უკვე ყბადაღებული თემა არის და მე მაჩნია და ყოველთვის ვურჩევ მოსახლეობას, რომ ეტაპობრივად გააკეთოს რამდენიმე კილომეტრი, მე კიდე რამდენიმე კილომეტრი და 9 წლის განმავლობაში უკვე მე და ეს იმ 9 პლუს 1-ის განმავლობაში მე დარწმუნებული ვარ, რომ მოაგვარებდნენ ამ სარწყავი წყლის პრობლემას, მაგრამ მოსახლეობისაც მესმის იმას დღეს ურჩევნია რაღაცა პრობლემა მოიგვაროს და ის, მაგრამ მე მქონია შემთხვევები, როდესაც ვეხვეწებოდი არგინათ არ მოხრეშოთ ეს გზა და ეს ფული უფრო სხვა რაღაცაში გამოვიყენოთ და ერთ დღეს რომ მოხრეშეს, მეორე დღეს მოვიდა წვიმა წაიღო და მთელი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის თანხა ერთმა მუნიციპალ ერთმა სოფელმა დაკარგა ერთ წრამოს. აი ასე არის, მე ხალხსაც უფრო ჭირდება, ნუ აქ თემებში არის სამუშაო და თვითონაც ცნობიერებს თემას გამავრცელო. ალბათ 3 თუ 4 დღის წინ ვიყავით ურავეში და ურავეში საბავშვო ბაღის გაკეთება გვინდა, იქ კლუბი ამოსავლელი და იმის გაკეთება გვინდა, თხოვე მოსახლეობას რომ იქნებ თუ არ ეყოფა და მე ადგილობრივი ბიუჯეტიდან გვაქვს თანხა და იმის დამატება შესაძლებელია, გინდა თუ არა ჩვენ მინი სტადიონი გვინდა ხელოვნურ საფარიანე. ეხლა მოსახლეობას ჩვენ წინ ვერ გადავუდგეთ. არ ვიცი, ახლა მანდ ისევ სამუშაო გვაქვს, ისევ მთელი სოფელი უნდა შევკრიბოთ, ისევ ხელახლა კლიმა ჩავატაროთ, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ასე ხელაღებით ამ თანხების განკარგვა, რომ მე ეს მინდა, ასე არ არის რა, ჩემი აზრით ეს რა თქმა უნდა, მაგრამ მე სოფლის წინააღმდეგი რა თქმა უნდა არ მიდივარ, მაგრამ იქაც ალბათ მეტი სამუშაო გუმართებს უყელას. მე მაინტერესებს უკვე ჩვენ გადაცემის ბოლოსკენ მიდივართ, სამწუხაროდ ჩვენი დრო ნელა იწურება. მიმდინარე წელს რა პროექტების განხორციელება იგეგმება ბატონო და მიმდინარე წელს ინფრასტრუქტურის პროექტებით გვაქვს გზები. მე როგორია იცით? შეიძლება ეს რომ ჯერერთი დავამთავროთ და მე მეორე გავაკეთოთ, მე ამ მიდგომის პირადად წინააღმდეგი ვარ, იმიტომ რომ მირჩენია ნელა-ნელა სულყველგან გავაკეთოთ, იმიტომ ხვალე რა იქნება და თან პროექტებიც შევიძინეთ ამ ინფრასტრუქტურული პროექტის ფარგლებში. 700,000 ლარი გვაქვს გამოყოფილი სასმელი წყლების რეაბილიტაციისათვის. ჭვინთა, სვირი, ბოგის, კლდის, მუსხის, ახაშენის, წყორძის სასმელი წყალი აუცილებლად უნდა გაკეთდეს წელს. და ამ გამარჯვებული კომპანია, გამარჯვებული რა პროექტირება გამოცხადდა ტენდერი, გამარჯვებული კომპანია და პროექტირება მიმდინარეობს. ანიძირის საავტომობილო გზაზე წელს დაიხარჯება 600,000 ლარი. ჭვინთა-ელიაწმინდის გზაზეც დაიხარჯება 600,000 ლარი და
سويري بوغاس ممارتولبيت 300000 لاري აგრეთვე ზიკილის საავტომობილო გზა შემოვიდა 150000 ლარი გათვალისწინებული ამ მიმართულებით. სამწუხაროდ გეგმები ჰქონდა, მაგრამ ჩვენი მთლიანი თანხარი 2.350.000 და ცენტრალურმა ხელისუფლებამ მეტი არ დააფინანსა. დიახ, როგორ ფიქრობთ, ხობარ შეიძლება რომ აქედან რომელიმე პროექტი ისევ გარდამავალ პროექტების სიაში მიხილოთ გასული მომავალი წლისთვის, ბატონო, და რამდენად სწორად გაქვს დაგეგმილი? დაგეგმილი გვაქვს არ ვიცი სწორად და მთელი ძალას და გამოცდილებას ვიხმარ იმაში, რომ ეს პროექტები რაც არის წელს დამთავრდეს აუცილებლად, იმიტომ რომ პროექტირება დადებული, პროექტირების ტენდერები დადებულია, გამარჯვებული კომპანიები პროექტირებაზე მუშაობენ და არ მგონია რომ დაგჭირდეს მომავალი წლის დახმარება, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ კი ბატონო, უნდა ვიმუშაოთ. კი ბატონო, და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ორივეს, ისევ პრემიერის შეხვედრის საკითხთან დაკავშირებით. როგორც ღარიბაშვილმა განაცხადა, მასმედიის საშუალებებით პროცესების გაშუქება ზუსტად არ ხდება. როგორ ფიქრობთ, ქალბატონო მაკა, თქვენ რამდენად ზუსტად აშუქებს მიმდინარე მოვლენებს, მოდით გნებავთ ამ შემთხვევაში სამხრეთის კარებს და ზოგადად პრესა და მასმედიის სხვა საშუალებები? მე როგორც მე ტენდენციური ვიქნები და მეჩვენება, რომ ზუსტად არა, მაგრამ სუსტად აშუქებს და უფრო ინდობ თამთავრობას ვიდრე ჩვენ. თქვენ რა სიტყვით ბატონო და? რა ვიცი, ახლა პრესის გაკრიტიკება რა მოდა? არა, თქვენ რამდენად ეთანხმებით პრემიერ-მინისტრის განცხადებას, მანდ რომ ის რაც ხდება ზუსტად აშუქდება? თქო, არ მომისმენია პირადად რო გითხათ, რომ მომისმენია, არ მომისმენია ეგა უბრალოდ, რა ვიცი ახლა. ჩემი აზრით, ზომიერად ოპოზიციაში ყოფნა პრესას მართებს. რამდენად ზუსტად ვაშუქებთ მიმდინარე მოვლენებს, თქო როგორ გქონიათ? მე სამხრეთის კარიბჭეს თითქმის ყოველდღე ვადევნებ თვალყურს და მიხარია, რომ ძალიან ობიექტურად შეშუქდება მიმდინარე პროცესები. დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ჩვენ შევეცადეთ გაგვერკვია, თუ რამდენად მოდის შესაბამისობაში პრემიერის განცხადება ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში განხორციელებულ პროექტებთან მიმართებაში. ამ თემაზე სასაუბროდ ჩვენი სტუმრები იყვნენ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობის, ინფრასტრუქტურის სივრცითი მოწყობის, არქიტექტურისა და მშენებლობაზე ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ნოდარ ბალახაშვილი, ასევე ახალციხის მუნიციპალიტეტის დეპუტატი ნაციონალური მოძრაობიდან მაკა სუდაძე. მე კიდევ ერთხელ ძალიან დიდ მადლობას გიხდით სტუდიაში მოპ ბრძანებისთვის. მე კი ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებით, კვირის აქცენტი მომავალ კვირაში კვირის სხვა აქტუალურ თემას დაეთმობა. ნახვამდის. დიდი მადლობა, ნახვამდის.